2.59. ჩხილები უნდა გავხსნათ, დავიწყოთ. X-ი გამრავლებული x-ზე არის x კვადრატი. X-ი გამრავლებული -2y-ზე არის -2xy. X-ი გამრავლებული 3z-ზე არის პლუს 3xz. შემდეგ 2y გამრავლებული x-ზე არის პლუს 2xy. პლუს 2y მინუს 2y-ზე არის მინუს 2 ჯერ 2 4, y ჯერ y, y კვადრატი. პლუს 2y პლუს 3z-ზე არის პლუს 2 ჯერ 3 6, yz. პლუს 3z x-ზე რო გავამრავლოთ, 3xz დავწეროთ. მერე პლუს 3z მინუს 2y-ზე რო გავამრავლოთ, იქნება მინუს 2 ჯერ 3 6, yz. პლუს 3z პლუს 3z-ზე იქნება პლუს 9z კვადრატი. უდრის. ჯერ კვადრატული წევრები ამოვიწეროთ, x კვადრატი გვაქვს, მერე მინუს 4y კვადრატი გვაქვს და პლუს 9z კვადრატი გვაქვს. დანარჩენები დავაჯგუფოთ, მინუს 2xy და პლუს 2xy ერთმანეთს გააბათილებს, xz და 3xz შევკრიბოთ, იქნება პლუს 4xz და რა დაგვრჩა, xy-ები დავაჯგუფეთ, yz-ები. 6yz და მინუს 6yz. პლუსი და მინუსი ერთმანეთს გააბათილებს და ამით მორჩება. ანუ ეს დაგვრჩა. X კვადრატს მინუს 4y კვადრატს პლუს 9z კვადრატს პლუს 4xz.